საღამოში დაბის ფილმი მაგჩართული ბნელა გარეთ მოკლედ ყვავილები ვიფოთში მიკროფონს ხელი მომადე შევხვევით ეს ყვავილები გავდგი გარეთ ზემოთ სპეციალურად გავაკეთე ჩამოსაკიდებელი და ესე ჩამოვიდე ეს ადრე ისი წელს უკან აქაც ესე მაქვს ყვავილი ისე წესით ეს დღის საათებში უნდა მეჩვენებინა მაგრამ ნუ აქეთ ნუ აქ ეს მაქვს აქ ჩანს წვიმამ როგორ გამიფუჭა კედელი მოკლედ რა ეს იმის ბრალია რომ არასწორედ გააკეთეს გარეთ ის ნილი და სულ ესხმებოდა კედელს მოკლედ ესე სოსო რა სიტყვი დედა მოგეწონა ჩიხით მამეთქი ის ჩაკაფული ხო აა ეს კარეშე ძალიან ხო ეგ ხო მაგრამ თვითონ გემო ანუ პირველად რო გასინჯე ძალიან მოგეწონა ხო ახე რა ესე იგი მე ვარ ცუდი კულინარი რა კი ძალიან არ მოგეწონა იმიტომ რომ ყველას მოსწონს როგორც წესი ხო კაი კაი მოკლედ ქარი უბერავს არც თუ ჩანს ой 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 პიქსელებად გადაიქცა ის სიბნელეში რო არ იღებს კარგად ეგ არის მოკლედ საღამოა ჩვენთან ფილმი მაქვს ახლა ჩართული შეძენდი იყო თან ახლა ხო გავაკეთე ცოტა ხნის უკან ეს ჩაკაფული და მოკლედ სოსოს რომ დავდე თქვი მეც მივირთმე ასე გვიან ესეთი მძიმე საკვები ცოტა ძნელია მაგრამ ნუ ზე გამოვიდა შეხათაშორის ვინო ხო უნდა თეთრი ვინო არ მქონდა და გავუკეთე ცოტა ძმარი ან ძმარი გავაძავე წყალში და ეგ გავუკეთე მაგრამ ტყემალი ხომ არის თვითონ ამჟავებს კახუნა ცხოვაძლებს თავის იმას და ნუ ეხლა ეს ძმარიც ცოტა და მოკლედ რომ გავსინჯე ანუ კარგად იყო მჟავე და ცოტა წყლის დამატება მომწია მაგრამ მთლიანობაში არ გათხელებულა ეს თავარია და კარგია მოკლედ ესეთი ამბებია საღამოს ხვალ ფილმ სამსახურში მივდივარ ეხლა რაღაცა ფანტასტიკის ხასიათზე ვარ ანუ ფანტასტიკას ნუ მოკლედ რაღაც ფილმი ჩავთე არ ვიცი ჯერჯერობით თვითონა ეს გადაღების ის არ მომწონს მაგრამ გადაღება იქით იყოს შეიძლება სიუჟეტი იყოს საინტერესო ну მოკლედ ძილისწინ ახლა რაღაცას ვუყურებ შეთაშორის ხო მართლა ისა ოსტატი და მარგარიტა ბულგაკოვის მიხედვით მასტერი მარგარიტა რა ესე რომ ვთქვათ ორიგინალში გამოვიდა ნელა დედას კამზე 2024 შენი ხმა არის ეს გონი მეტრო მიკროფონი მე მიკეთია 2024 ხო აი იმიტომ გამოვიწერ მეორე მიკროფონსაც რომ ორივეს კონდეს 2024 წლის არის, ანუ ახალია რა. ახალი მე არ მინახია და მაინტერესებს ძალიან და ეხლა სოსოს ვეუბნები, მოდი მეთქი ვუყუროთ ერთად რა. ვა, ეხლა ღრუბლებში ნიომა ცოტა დაუბერა ღრუბლები გადაიწია და ესეთი ნამგალა მფარე გამოჩნდა. ხო და ესეთი ამბები. ნუ მოკლედ ხვალ დილას ვიუვიძებ, მეგობრებო, თერთმეტი რა შუაშია, კაცო რა 11 საათი. 6 საათზე. ასე რომ რაც მალე დავიძინებ, ჩემთვის კი უკეთესია, მაგრამ გამიტყვა ეს დღეები, გამიტყვა ფაქტიურად დასვენება გამომივიდა, ხო? თან გუშინ უფროსმა დამირეკა მითხრა, რომ მე ვფიქრობდი, რომ დღეს უნდა გავსულიყავი უკვე სამსახურში და მითხრა, რომ ისო არაო რესტავრაციაზეო, მაღაზიაო და ანუ ყველა ვიშველეთო რა ამ დღესო და ისე გამიხარდ ერთი დღე პლუს ერთი დღე და ნუ კარგი მეთქი და ნუ შაბათს მოხვალო რა ხო კარგი მეთქი ორ შაბათს მოვალ მეთქი
მოკლედ რაღაცა ცვლილებები იქნება ახლა მაღაზიაში თავისთავად, ნუ ცვლილებები რა ესეთი, ნუ რესტავრაცია გულისხმობდა რაღაცა გადაადგილება, გადმოადგილება რაღაც, ნუ პატარა რაღაცები უნდა შეცვლილიყო. ერთი მაინტერესებს რა შეიცვალა, რა გაკეთდა ამ სამ დღეში. ხო და ძალიან საინტერესოა მოკლედ, იმიტომ რომ ფაქტიურად ეხლა დაიწყება სამუშაო რა. აი მე ეს ვაჟბატონის აძის გაფი ჩამოდი ეხა ძირს გაფი ჩამოდი. აი ესე ჩანჭვიანები არიან, მოდი მოდი ჩემთან, მოდი დავანახოთ შენი სიფათი, მოდი ჩემთან, მოდი და გაფუმფულდა. ამას შეხედეთ რა. აი ეს არის სათამაშო, ამას შეხედეთ. აი ღიპუცა ნახეთ რა მხელა მუცელი აქვს, ნახეთ. აი ეხა ნუ დამკაცრავ, ნახეთ. აი ეს უჭამს საჭმელს დობის, დობი მშიერია, გამხდარია, ეს კიდე ჩაფუფუნებულია, ჩაფუმფულებული. ნახეთ რა სახეს. მოფერებაც არ იცის ამ სულელმა, მოეფერები და გიკბენს. ხო, ნუ ესე იცოდა საფშოვის დობიმაც, სანამ პატარა იყო, რომ ვეფერებოდი სულ ბენდა ხოლმე. ვერ მოვისვენებ. ხო მოეფერ. ხო მეჭირა ხელში. ხელებს სანამ არ დავიბან, არ შემიძლია ხოლმე. ну а ესეთი ჩვევა მაქვს ბავშვობიდან, მაქვს ეს კატას, როცა კიდეთ ხელს ან ვეფერები. აი ბავშვობაში უფრო მძაფრად ქონდა, ასე მეგონა რომ ეს ფეწები პირში მქონდა და ну მოკლედ ძალიან ცუდად გუშნობდი თავს და მე წლებთან ერთად რაღაცნაირად გადავეჩვიამ იმას, ზედმეტი ის მქონდა რა, ჰიპერ მგრძნობელობა ასე ვთქვათ ბეწვებისადმი და მოკლედ დავისვენე რა წლებთან ერთად, შევეგუე და მივხვდი რომ არაფერი საგანგაშო არ არის, რა თქმა უნდა თუ სახლის არის ხა ქუჩის ცხოველი ისიც არ არის ახლა ძალიან საკითხავ, მაგრამ ნუ ახლა სახლის უფრო ისეთია რა, მაინც ეკოლოგიურად სუფთა ცხოველი. მოკლედ მაინც შემომჩაეტყობა ეს ჩვევები რა, მიუხედავად იმისა რომ ვიცი რომ ჩემი კატები არიან, მიუხედავად იმისა რომ სულ სახლში არიან და არსად არ გადიან, აი სულ სახლში რასაც ქვია, მაგრამ მაინც მაქვს ეს და არ მიყვარს კატა, როცა მაგიდაზე ადის ან სადმე ესეთ ადგილზე ან საწოლზე, ასე მგონია რაღაცა, აი დისკომფორტი მექნება. ხა მე ვიცი ძალიან ბევრს რომ საწოლში იძინებენ და ესე ხა ბობი არ დაგიმალავთ და პატარა სანამ იყო ცოტახანი დივანზე ეძინა ხოლმე, ხა გაფიც ცოტახანი ამ ბოლო ხანებში ცოტა კიდე ვამჩნევ ხოლმე, რო ჩვენ გძინავს მაგ დროს ფეხებთან ამოძრება ხოლმე და მოკალათდება და იძინებს და როგორც კი დავინახავ ეგრევე გარბის ხოლმე ხდება რომ არ შეიძლება, მაგრამ მაინც არ მსიამოვნებს, მართალია ახლა ფეხებთან, მაგრამ მაინც და დავაგების დროს კიდე ფერთხავ ხოლმე რაღაცნაირად, ასე მგონია რომ იქით მხარე მაინც ისეთი არ არის რა, როგორც უნდა იყოს სუფთა რა. მოკლედ მაქვს ციკები, მაქვს ესეთი ჩემებური. ხო და მოკლედ ესეთი ამბები. ხო ეს ის ჭიქებია, ну მოკლედ რამოდენიმე ჭიქა იყო იმის მადარტის დაბადების დღეზე ნიკამ რო უი ის როგორ დამავიწყდა რომ მე ჩვენებინა დაბადების დღის საჩუქარი, მეგობრებო, სულ გამოვშტერდი. მომეცივა ჩვენოთ.
მომე, მომე, ვაჩვენოთ. დაბადების დღეზე რა, ჩუქა, ნიკა, ნელა, დედა, შტატივი არ გადამიგდო. აი, მეგობრებო, ეს არის სოსოს საჩუქარი დაბადების დღეზე, რაც აჩუქა ნიკამ. მოკლედ, აქ არის რაღაცა სხვადასხვა ფუნქციები აქვს. გულის იმას ზომავს, ნუ მოკლედ კიდე რაღაც ამინდის ის არის. აი, ეს არ ვიცი, ძილის დროს ალბათ ნახეთ უკან ანათებს. მოკლედ აქ YouTube-ის ჩართვა შეიძლება მუსიკების. Да, YouTube-ის. YouTube-ისა ეს. YouTube-ისა. არა. კი. მუსიკა არა. და YouTube-ისაც არის. ანუ YouTube შეიძლება ჩართო. არა. მე ესე მახსოვს, მეცადე. YouTube. Ну, არ ვიცი, მოკლედ. ხო, კაი. სამაგეროთ აქვს ისა, რა ქვია. დარეკვის ფუნქცია, ანუ მობილურზე რა ჩაოლებრივად. და აი მაგალითად ой, ისა გაქვს გათიშული ბუთსი? რატო? Ну, მოკლედ აქ ჩემი ნომერია და შეუძლია დამირეკოს. მეც ასევე შემიძლია ამით დაურეკო. ანუ ბუთუსთან არის რა დაკავშირებული რა, როგორც ჩვეულებრივად ეს. მაგალითად, თავარია, ბავშვი არის ძალიან ყმაყოფილი. კარგი საჩუქარია მართლა. უკან ხედავთ რა აქვს ეს მთელი ის აქვს რა, მოკლედ რო ზომავს პულს. მე ვიცი, სოსო კმაყოფილია, მოკლედ, ა გამომართვიდე. რას ვამბობდი ახლა? ხო, აი ეს ჭიქაზე ვლაპარაკობდი, იქიდან წამოვიღე ეს ჭიქა და ისე მომწოს აი ეს ნახატი. ნახატი ხო, რა ნახატებია. ნახეთ, კატარა საყვარლად წევს იმაზე, ფანჯრის რაფაზე, თათები ჩამოყრილი. ზუსტად დობია რა. ლიბანეთი დამჭა ცოტა. დადე ესა. მოკლედ ახლა ჩამოვა კიდე ამ თემიდან ყურსასმენები და კომპლექსში იქნება სკამი. სოსო სკამი. უკან წევს ამ სკამს და ისე მანერვიულებს, რომ არ ვიცი. იქ წყალი გაივსო. ახლა მოვა. მოკლედ ეს ვაჟ ბატონი ზის ფანჯარაში, ხო გაჩვენე. თუ ჩანს. ნახეთ. ნახეთ რა სახით იყურება. გაფი. გაფი. ამას გონია რომ ვეჩუბები ჩამოდის. ჩამოხდა ეგრევე მომენტალურად. ხო და ესე მეგობრებო, ძლივს უნთქავ. რო ჩავიყარე საჭმელი. აშკარად ზეგზეტი მომივიდა. მომერე იტყვი, მადლენაო. მადიო ეს. ხაბაბიო ეს წონა წელზე მაწვებაო. ესეა ესე. ვამბობთ, ვაკეთებ ცხას. ხო გაფი. ჩემი ჭკვიანი, ჩემი ლამაზი, ხო ხარში ჩემი ჭკვიანი ლამაზი ბიჭი. ხო ხარ? კარგით მეგობრებო. ესეთ საღამო მაქვს. არ მომწონს უკვე. ეხლა თქვენ კი გესაუბრებოდით, მაგრამ თავ პარალელურად თვალსადენოდი და დიდათ არ მომეწონა ეს ისე და ეხლა აა ვიცი, სოსო თუ ნებას დამრთავს, სოსო სკამი დედა გააჩერე. უკან რო გადაწევს ხოლმე, გეფიცებით გული მიფრიალებს. ჩემ ნერვებზე თამაშო? არა, ვაკეთებ ესე. მოკლედ სოსო თუ მაყურებინებს იქ კომპიუტერში, იმიტომ რომ აქ შეიძლება გაჭედოს, იმიტომ რომ საიტები ცოტა რაღაცა ეს ძალიან იაფასიანი ის არის. ნოუთბუქი აი სკოლაში რომელიც აჩუქეს სოსოს პირველ კლასში, წარმოიდგინეთ. ეხლა რომ კლასია, რამდენი წლის არის უკვე? 6 წლის ხო? 6 წლის, ა 7. თითქმის ხო, მე 7-შია გადასულ. ნუ მოკლედ
ვერ ხაჭავს რა, ძალიან სუსტია და რაღაცა YouTube-ზე თუ ვიდეოებს უყურებ ხოლმე და 1000 ერთხელ საიძე ისეც ჭედვაჭედვით მოკლედ იტანჯები. ხო და ახლა სუსტთან კომპიუტერში ნახავთ იმ ფილმს, მაინტერესებს ძალიან, კაი გადაღება ახალია მაინც და სახელებიც სხვა არის, თუმცა აი ვასილაშვილს ნუ არ ვიცი ის რო ასრულებს ლოანდის როლს, ისე მე მგონი არ ვიცი, ნახოთ, მაინც შევხედავ რა, როგორი იქნება, რანაირი იქნება. იცით რომ იმას გავს ეს ფანტასტიკური ცხოველების როგორც ჰარი პოტერის ისა რა, ანუ მოკლედ სამყარო აი ეგეთი გადაღებულია. Ну, мне мსგავსებულია რა, მოკლედ. Да, მაინტერესებს. Ремейკია რა, მოკლედ. Каргит, аба დაგემშვიდობებით ძილინებისა. А, ძილის წინ, არ ვიცი, ვისაც ბევრს ვიცი, რომ აქვს ეს თვისება ჩემსავით. ძილის წინ, რა მე კარგ ფილმს ჩაუჯიქით ხო, მე უყურეთ. ფასწალი დაალევინეთ. Да. ახალი დღე გათენდება, ახალი დღე თავის თავზე იზრუნებს. კარგი თაბა, დროებით და თბილისი ლამაზ სიზმრები გაგოცეთება. სოსო დაემშვიდობე. ნახვამდი. თუ ისმის არ ვიცი.